კი ბატონო, კი ბატონო. გადავერთეთ თამაშზე, თამაში არის არა ეს ძველია, მე თუ არ ვცდები? აა კი ბატონო, დაწቀბულია, დაწቀბულია თამაში, მე როგორც ჩანს ძალიან ცუდად მოვიქეცი ამ შემთხვევაში, როგორც ჩანს ხედავთ, ანუ თამაში არის დაწቀბული, გაქანებული თამაში მიმდინარეობს, რომელი წუთია უკვე? მე7 წუთია, 0-0-ია. და ჩემთვის არავის არ ვთქვამს უკაცრავად, თუმცა არაუშავს კაი დროს დავბრუნდით, მაინც არაფერი არ მომხდა რა, განსაკუთრებული 0-0. კარგი, აბა ალანმა გადააწოდა ვინ არის ეს. კარგია, უცნაურია, უცნაურად შემოვარდით ესე ეთერში. აბა ნახოთ, ბელერინი არჯუნა ფლანგზე. კარგია, დროგბა, ხედავთ თქვენ ლევან რეგალიშვილი, დროგბა მის შემადგენლობაში, დროგბას ხედავთ. შვენიერია სანჩესი. ნეიმარს გადააწოდა ბურთი. კანტე. კი ბატონო, ნეიმარი. უკან სანჩესი. ატალი. ისევ სანჩესი, ნიკა ასათაშვილი უტევს მწყობრად, ისე პოზიციური, კარგი პოზიციური შეტევა. ვინ არის? მენდი. კარგი პასია ნეიმარი. სანჩესი, კარგია, კარგად უტევს ნიკა და კარგად დგას დაცვაში, ჯერჯერობით ძალიან კარგია დაცვაში. ლევან რეგალიშვილი, ნახოთ ეს გაუძლებს თუ არა. რაშფორდი. კარგია, სანჩესი გადაწყდა ბურთი. რეალებს. არა, ძალიან უხეშ შეცდომა ნიკა ასათაშვილის შესრულებით, ანცუ ფატი. ალანი. ახლა უკვე ლევან რეგალიშვილი იწყებს თავის შეტევას. ბერნა იყო ბურთი, თუ არ ვცდები, ნეიმარმა დაკარგა ბურთი. ოო, აკსახმეტო მომენტი შეიძლება შევიდეს ბენიეტერი დააგდეს. დააგდეს, მარა დააგდეს წესების დაცვით. მოხდა დაგდება. ვერნერი. კარგი პასი გამოვიდა ნენელა. იწებდა თავისი ერის და ლევან რეგალიშვილი, მაგრამ არ გამოვიდა ნეიმარი. ნეიმარი, კანტე. მარსიალი. გადასარევი, კანტე. კლავ მარსიალი. მენდი. მარსიალი. კარგი შეტევა, ასათა ძალიან კარგად უტევს. აქ კარგი პასი გააკეთა ნეიმარი და ნეიმარი. ოო, ზეკოპტერდა. გოლი გამეორეთ. კი ბატონო, დიდი მადლობა, მანდ ეს არ მავერ მოახერხა. თავის გულის გადარჩენა 1-0 22 წუთი წინ გავიდა ნიკა ასათაშვილი. ნიკა ასათაშვილი, რომელიც ამ მომენტისათვის, ოო, წითელ ჯგუფში ძალიან დიდი ამბებია, ძალიან დიდი ამბებია წითელ ჯგუფში, შემიძლია გითხრათ. ონო, ლადო ონიანი. 9 ქულა. ნიკა ასათაშვილი ამ მომენტში უკვე 9 ქულა აქვს მას. გიგი ჯანგულაშვილი 4 ქულით არის მე-3 ადგილზე. ლევან ბეგალიშვილი 3 ქულით არის მე-4 ადგილზე. თუმცა ეს ყველაფერი შეიცვალა, რადგან დათუნა ხურსულამ მოიგო თავის თამაში და 6 ქულით იგი მე-3 ადგილზე არის. ხო, ამ ყველაფერს იხილავთ საქართველოს კიბერფეხბურთის ფედერაციის გვერდზე, რა თქმა უნდა. და აბა ნახოთ. ერთი თამაში ჩვენება გადადებული, როგორ ჩანს. ირაკლი მორჩაძესა და ოო, რა კარგი მომენტი იყო. რა კარგი მომენტი ჰქონდა ლევან ბეგალიშვილს. ირაკლი მორჩაძესა და ანდრი დუგლაძეს შორის მატჩი კიდევ ერთხელ გადაიდება, როგორც ჩანს. პაულინიო. აბა ნახოთ, მოახერხებს თუ არა პირველ ტაიმის მიწურულს ლევან ბეგალიშვილის წინასწრების აღდგენას. ოო, არა, ეს პასი რო გასულიყო, საინტერესო იქნებოდა რა თქმა უნდა, მაგრამ არ გავიდა ეს პასი. აბა ნახოთ შემდეგი შეტევა როგორი იქნება. ნიკა ასათაშვილის მარსიალი. უკან დააგორა ბურთი. კანტე, მშვენიერი პასი მარსიალზე, მარცხენა ფლანგიდან უკვე ნიკა ასათაშვილი შევიდა საჯარიმო შეტევა მეთქვა. მაგრამ არა, ახლა შევა. ნახოთ როგორ გაათამაშებს კუთხურს, საინტერესოა. ჩაწოდება. მოხდა, კარში დაყმა მოახერხა მაინც ნიკა ასათაშვილმა, მაგრამ არ იყო. სასიფათო ნამდვილად არის. ალანი. ანცუ ფატი მის წინააღმდეგ. კლავ ალანი. დროგბა, შენიერია, ნახოთ ექნება თუ არა მომენტი, დროგბა საინტერესოა. მის თამაშის ხილვა, რა თქმა უნდა. აი ამით არის ფუტი კიდე გამორჩეული, რომ შეგვიძლია ისეთი ფეხბურთელები ნახოთ, როგორიც არის დროგბა.
რობერტო კარლოსი, შევჩენკო თუ იქნება, არაგონია რომელიმე იმ შევჩენკო აიყოს, მაგრამ შარშან მახსოვს რომ ესიენი ძალიან ბევრს ყავდა, მათეუს ილადონიას, რონალდინიო და ასე შემდეგ. ნეიმარი, სანჩესი 41 წუთი გავიდა. მიიწურა. სანჩესი გასაგები იყო ეს პასი, მაგრამ ვირჯო ვალდე კი დადგა ძალიან კარგად ლევანბეგალიშვილი. დაიკარგა მერე უმალბურთი, ხო? მერე უმალბურთი დაცვაში ლევანბეგალიშვილი როგორც ვატყობ, რასაც ვატყობ. ნეიმარი. ვერნერს გადააწყდა ბურთი. ვერნერი უცნაურ პოზიციაზეა, ჩემი აზრით. პაულინიო. ნო, დაგვიანდა, გაერთო ბურთი და ხა. ლევანბეგალიშვილი და უკვე ყოფილია თავადაც. აი ყავო ეს მომენტი, როცა ერთ ფეხბურთელს აქვს ბურთი და მეორეთი იხნება ნიკასტაშვილი, მხოლოდ ნიკა იყენებს ამას ჯერჯერობით, მხოლოდ მისი გამოყენება, მისი ოპა, კარგია, დარტყმა და რა თქმა უნდა, ვენიერ ამ მომენტს არ გააფუჭებდა ნიკასტაშვილი, 2-0 წინ გავიდა სწორედ ნიკა. ყავ არ მოგვეცა გამეორების გივის საშუალება და ზუსტად ასე დამთავრდა პირველი ტაიმი ასე დამთავრდა. ჩვენ გადავალთ ახლა მეორე ტაიმზე, რა გვენაღვლება და გვექნება საინტერესო მეორე ტაიმი, რა თქმა უნდა. ხო, აი ხედავთ თქვენ როგორი სტატისტიკა იყო. ბენი ედერი წინ ნეიმარი, ესეთ შემოადგენლობა. ანცუფატი, ხო, ნუ ვერნერი აქ ხა გამოჩნდა, რომ არც ისე ცუდ პოზიციაზე დგას რაღაც. მარჯვენა ფლანგიდან შემტევი ნახევარ მცველს უფრო თამაშობს. ხო, უკეთიცის ლევანბეგალიშვილი, რა თქმა უნდა, თავის საქმე უკეთიცის. ნახოთ, აბა, ნახოთ როგორი იქნება მეორე ტაიმი, შეძლებს თუ არა რაიმე. რაიმე განსაკუთრებული შემოთავაზებას ლევანბეგალიშვილი, რადგან ნუ 100-დან მსგავსი ფორის აღმოფხვრა ძალიან რთული იქნება, ძალიან. ნახოთ, აბა, დაიწყო მეორე ტაიმი, დაიწყო ის ლევანბეგალიშვილმა, დეულოფეო ძალიან კარგი ხარდია. დეულოფეოს იყენებენ პლეიერები, საკმაოდ კარგად ბელერინი. ბელერინი საინტერესოა, დროგბა გავიდა, დეულოფეო შემოვიდა, ვერ ითამაშა დროგბათი, არ არის კმაყოფილი როგორც ჩანს ლევანბეგალიშვილი დროგბას თამაშით. ანცუ ფატი. კარგი გაგზელება მახრეზი. მახრეზი შემოვიდა როგორც ჩანს. ალან შეცვალა შეტევის ხაზი გარკვეულწილად ლევანბეგალიშვილი, პაულინიო. ნახრეზი კარგია, ნეიმარი ერთის მოძრაობა, არა ყო ამ მოძრაობაზე. ნიკა თუცა კлауს საღებად თუტევს ახალ ნეიმარი, კიდევ ერთის მოძრაობა, ყავა რა ყო მიიღო მაინც დაწყოს შეშობა, ლევანბეგალიშვილი მიიღო და გაიტანა კიდევაც გოლი 2-1. ო, დაბრუნდა თამაში ლევანბეგალიშვილი, მოიხერხა ძალიან კარგი გოლის გატანა, ერთის მოძრაობა, მეორე, მესამე და ბოლოს მაინც მოახერხა დასარტყელზე გასვლა, დაიტანა და არტყა და აბრა თქმა უნდა უძლური იყო ნიკა სასაშულის მეკარე მანდესა. დარჩა ისე. მარსიალი. ხო, საინტერესო თამაში წავიდა. კარგა შეუტია ლევანმა, გადასარევა შეუტია ლევანმა. პირველი გოლი რომელიც ვიხილეთ ნიკა სასაშულის კარში, ეს უნდა აღინიშნოს. იმედი მოხარ მეშლება. კარგია ბენი ედერი, კარგი პასი უნდა გაკეთებული იყო, ვერ გააკეთა, მეორედ მიიღო შანსი, მერე გააკეთა, მაგრამ ისეთი კარგი პასი აღარ იყო. და იქ კარგა ის მომენტი, ატანტალი. აბა ნახოთ, კარგია, დიდხანს ელოდა, მაგრამ მაინც კარგი პასი გააკეთა. გირდა ამ ყველა. სანჩესი, ოჰო, ჩემიერი ბენი ედერი ძალიან ცუდი დარტყმა. რა ცუდი დარტყმა იყო. ძალიან ცუდი დარტყმა იყო. აკო ანდესარმა დაკიდა ბურთი მარცხენა ფლანგზე, კიდე კარგი რო კარგად დამთავრდა ლევანბეგალიშვილის უცხლა ეს ყველაფერი. შუა, ცენტრი, აბა წამოვიდა ლევანამ. კარგია. შვენიერი პასი. მახრეზი, ო, კარგია ფატი. ალანი. ოპა, კარგია, საფრთხე უწევს, ძალიან საფრთხე უწევს ახლა ბეგა. თუმცა გადასარევად იცავს თავს ჯერჯერობით. ნიკასტაშვილი აქ არ არის, თამაშგარი როგორ შანს, ოპა, არა, განჯიბა. ძალიან დიდი ხანი. რა ესე ბოლოს თვითონ აღარ იცოდა ლევანბეგალიშვილი, მაგრამ ახალი რა უნდა შეეთავაზებინა. ნიკასტაშვილისთვის, ხოლო ნიკამ ამ შეტევას უკვე აღო იპოვა თავის თამაში დაცვაში და აღარ მისცა განვითარების საშუალება, შეტევის განვითარების საშუალება ლევანბეგალიშვილს. ვინ არის? კარგია, მედიზე დააგორა ბურთი მარსიალმა. კარგია ისე მარსიალი, ნახეთ რა კარგია. აბა ნახოთ, აი ეს ისევ გამოიყენა ეს ხრიკი ნიკასტაშვილს, თუმცა ამ ეპიზოდში აღარ იყო გამართებული, არის. არ გამართა ყოველ შემთხვევაში. ალანი გადადის მეტოქს ნახევარზე, ლევანბეგალიშვილი და ნორიგი შეტევა იქნება. სანჩესი წართა ბურთი ასთან. ნეიმარი. კანტემ შვენიერია.
შეყონდა და რა მოხდა? აი ამ ყველაფერმა გამოიღო შედეგი, მაგრამ ნუ მანდე იყო, მანდე იყო და ვიცი დაგვიძართ, ო რა კარგი იყო, კარგად თამაშა ახალ დეულოფეუთი ლევან ბეგალიშვილმა, პაულინიო, მაჰრეზი, ალანი. ოპა, არ გამოვიდა. მარსიალი დაიძრა. მენდი, ვარანი. მენდი. კარგია, ვარანი. შვენიერი, ძალიან კარგად ხტოს ახლა. წნარად ჩვიდოთ არსად არეჩქარება ნიკა ასათაშვილს. რა უნდა ახლა უფრო უკაც ძოთავს თუ კიდევ ერთხელ გავახდებს გოლგანას თუ ამ ეს რადიკალურად სხვა რაღაცა ხდება. ლევან ბეგალიშვილი კარგად ხტოს, ერთი კარგი პასია საჭირო. ძალიან კარგი პასია საჭირო. რომელიც გაკეთებას ვერ მოახერხა ლევან ბეგალიშვილი, თუ დაიკარგა ბურთი არა. ნიკა იღეს პაუზას. კანტე. მარცხენა ფლანგზე მენდი, მენდი გარბის წინ. ამანახოთ. კარგია. კარგია, შენიერი პასი გაკეთა ბენიედერი. ბენიედერი შეცვლის შენია, ეს ნიკა ასათაშვილი. აბა ვინ არის? ნეიმარი. ოჰო, რასაც გაზოგადოა. კარგია. ნეიმარი გადასარევათი თამაშა, მაგრამ მოლოს და მოლოს. გაჯანჯლა, გაჯანჯლდა ეს შეტევაც. ნა, თუცა ვერ დაიწყო. ვერ დაიწყო კარგა თავის შეტევა ლევან ბეგალიშვილა. 78 წუთი, დიდი ხანია უკვე ნიკას პაუზა აქვს აღებული, თუმცა მატჩი არ გაჩერდა. მარცხენა ფლანგი მენდი. ო, კარგი პასი იქნება ეს, პიბატონო, გადასარევი პასი, მაგრამ უცნაურ, რა ძალიან უცნაურად მიიღო მარსელა ბურთი და ბელერიმა ძალიან კარგი თამაშა მიცინა და გამოვიდა ისე, რომ ლევან ბეგალიშვილმა მოიპოვა ბურთი დეულოფეო. დეულოფეო მარცხენა ფლანგზე დააბრუნა ისე მაჰრეზზე ბურთი. დაიკარგა, დაიკარგა. გაშვებული გოლის შემდეგ ძალიან ყურადღებით თამაშობს დაცვაში. ნიკა ასათაშვილი შეტევაში იმდენად აგრესიული აღარ არის, თუმცა დაცვაში ძალიან კარგად თამაშობს. გეჯერობით ეს ასეა, 82 წუთი გავიდა. დაძაბული, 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 დაძაბული მეორე ტაიმი წამოვიდა. მეორე ტაიმის ბოლო წუთები განსაკუთრებით, აი კიდევ ერთი კარგი თამაში ნიკა ასათაშვილის დაცვაში. ნეიმარი. მენდი. აბა ვინ არის? მარსიალი, კი ბატონო. კანტე. ნეიმარი. მარსიალი, კანტე. ფასოთ. ო დაიკარგა ბურთი და აბა ერთ-ერთი ბოლო შეტევის საშუალება აქვს ახლა ლევან ბეგალიშვილს. კარგია, დეულოფეო გაიწაც წინ, შევასაჯარი მოშე დეულოფეო. არა, იჩქარა, იჩქარა პასი გაკეთა. არის რა. ოპა, შენი კარგი თამაში, ეფექტური, ეფექტური მახლესი. ისინი ახლა ეფექტურად თამაშავ არანო. ი ბატონო, მარჯვენა ფლანგზე გადავიდა. აი, მატჩი მე მგონი ისე დამთავრდება, რომ ნიკა ასათაშვილი ვერ მოახერხებს სულების განხორციელებას. თუმცა არც უნდა, ატალი ძალიან კარგად მიწევს წინ, სანჩესმა მიიღო ბურთი. ი ბატონო, იყო საშუალება და უკან გააგო რა პასი რა თქმა უნდა. და რეშფორდი. კარგია. ეს 700 ბოლომდე მიიყვანს მას ნიკა ასათაშვილი როგორ ჩანს, ყოველ შემთხვევაში ამის სურვილი აქვს და აკეთებს კიდე ჯერჯერობით. მარსიალი. იწურება, იწურება მატჩისთვის გამოყოფილი დრო და ბურთს კვლავ ნიკა აკონტროლებს, მომენტიც აქვს და აი ბოლოს შეიძლება კიდე ნიკასთან გაეტანა. დამთავრდა. დამთავრდა ასე მატჩი.